შურიანი ძმა. ერთი წვრილშვილის პატრონი კაცი იყო. ისე ღატაკი, შიმშილით სულ ისწვრებოდა. რაც ძალი და ღონე ჰქონდა მუშაობდა, მაგრამ მის ჯაფასა და ვაივაგლაღს ბოლო არ უჩანდა. ალალზე ალალი იყო. გულში სიავეს არ გაივლებდა და ჭია რა არის? ჭიასაც კი ფეხს არ დაადგამდა. იმავე სოფელში ცხოვრობდა მისი ძმა. იმას რომ სიმდიდრე ჰქონდა, თუნდა ქალაქს იყიდდა. მაგრამ ქვაწვია იყო, მუჭაში წყალი არ გაუვიდოდა. მოვიდა ახალი წელი. მეზობლის ბავშვებს ისეთი ზიზილ-პიპილები აცვიათ, მზე თვალს ხუჭავს. ალალი კაცის შვილები კი ცრემლად იყვრებიან. რა კოხტათ აცვიათ? ეგეთი კაიტანი სამოსი ნეტა ჩვენცა გვქონდესო. საწყალ მამას გული უკვდება შვილების ცოდვით, მაგრამ რა ქნას? როგორ აუსრულოს ნატვრა? საწყალმა კაცმა ითმინა, ითმინა, ბოლოს ვეღარ მოითმინა და ცოლს უთხრა: ყველა სახლიდან ბოლია მოდის, ყველა ემზადება. მეც წავალ ეგებ სადმე ხმელი ფიჩხი მოვაგროვო. შენ ჩემს ძმასთან გადადი. ცეცხლი გამოართვი, ცეცხლი მაინც დავანთოთ. ჩვენი ბუხრიდანაც რომ ბოლი ავა, იტყვიან, საახალწლოდ ეგენიც ემზადებიანო. რას ამბობ, მიუგო ცოლმა. როცა იქ მივდივარ, ისე მცხვენია, ფეხები უკანა მრჩება. რამდენჯერ გამომაგდეს და ახლა იქ რაღა წამიყვანს? ამ დროს კაცმა გაიხედა და დაინახა გაღმა მინდორში ცეცხლი ენთო. გაუხარდა, მაშინვე მობრუნდა და ცოლი დაამშვიდა. კარგი, ნუღარ წახვალ. გაღმა ალი მოჩანს. ცეცხლს იქიდან მოვიტან. წავიდა ეს კაცი. მივიდა იმ ადგილას, სადაც ცეცხლი ენთო. ცეცხლთან ერთი მწყემსი დაინახა. მიუბრუნდა და შეეხვეწა. შენი ჭირიმე, მადლი ჰქენი ცოტა ცეცხლი მომეცი. ცეცხლს კი მოგცემ, უთხრა მწყემსმა. მაგრამ აბა რით წაიღებ? ცარიელ ხელებზე ხომ არ დაგაყრი? ვარცლი ჩვენ არა გვაქვს და კასრი, შესჩილა კაცმა. რა უნდა წამომეღო, რაც არაფერი გვაშავია. მაშ მოიტა, მაგ ჩოხის კალთაში მაინც ჩაგიყრი, უთხრა მწყემსმა. რას ამბობ? ეს ერთი დაკონკილი ჩოხა მაქვს, ესეც რო დამეწვას, მერე რაღა ვქნა? დაენანა ღარიბს. შენ ჩოხის კალთა მომიშვირე, არაფერიც არ დაგეწვება, უთხრა მწყემსმა. გაშალა ღარიბმა ჩოხის კალთა. ჩაუყარა მწყემსმა ცეცხლი. შინ დაბრუნდა თუ არა, მაშინვე ცეცხლი გააჩაღა კაცმა და იმათი ქოხიდანაც ბოლი ავიდა. დანგრეულ ქოხს ბუხარიც მინგრეულ-მონგრეული ჰქონდა და ამიტომ ისეთი ბოლი დადგა შიგ მყოფნი ერთმანეთს ვეღარ ახედავდნენ. ბოლი რომ გაიფანტა და ღარიბმა თვალი გაახილა, იქაურობა ოქროთი იყო სავსე. სიხარულით ცას ეწია ღარიბი, თვალს არ დაუჯერა. ნეტა გამაგებინა, ცხადია თუ სიზმარი. იქნებ მეჩვენება, საწყალ კაცს ასეთ ბედს ვინ მაღირსებდაო. ბოლოს გონს რომ მოვიდა, ცოლს გაზძახა. დედაკაცო, წადი ჩემ ძმას უთხარი, ლიტრიანი გვათხოვე, ოქრო უნდა ავწყათქო. წავიდა ქალი, მივიდა მაზლთან და უთხრა: მაზლო, ლიტრიანი გვათხოვე, ოქრო უნდა ავწყათ. მაზლმა გარეთ გამოაგდო. ო, ყურე ამათ, შიმშილით იხოცებიან და ოქროს აწყვა არ მოუნდათ. რის ოქრო, რა ოქრო, ხომ არაფერი მოგელანდათ? გადაუგდე ეგ ლიტრიანი, მაგათი ცოდვა ძაღლს ქონდეს. ახალი წელია, ცარიელი ლიტრიანით მაინც გაერთონ. მერე ხომ ისევ მოიტანენ, უთხრა ცოლმა ქმარს. მაზლმა როგორც ძაღლს ლუკმა, ისე გადაუგდო რძალს ლიტრიანი. თან მიაძახა, ეგ ლიტრიანი ოქროებით არ დამიმტვრიო, თორემ ცოცხლები არ გადამირჩევით. წამოვიდა ქალი შინ. აწყეს ოქრო და ლიტრიანი პატრონს უკან დაუბრუნეს. იმ ლიტრიანს სალტეებში ოქროები ჩარჩენოდა. ეს რომ მდიდარმა ძმამ ნახა, შურისაგან კინაღამ თვალები გადმოუბრუნდა და ცოლს უთხრა: ლიტრიანის სალტეებში რომ ამდენი ოქრო ჩარჩენილა, ისე ვინ იცის რამდენი ექნებათ. აბა ერთი წავალ ჩემი თვალით ვნახავ. შევიდა ღარიბი ძმის ქოხში. და იმდენი ოქრო რომ დაინახა, ერთ ადგილზე გაშეშდა. საიდანა გაქვს ამდენი ოქრო? ჰკითხა ძმას. მასწავლე, იქნებ მეც ბედი მეწიოს. ღარიბმა ძმამ არაფერი დაუმალა. უამბო როგორც იყო. მაშ მომავალ წელს მეც ასე მოვიქცევი. ეგებ მეც გამიჭრას იღბალმა. თქვა მდიდარმა ძმამ, თან ჯავრისგან გულზე სკდებოდა. დადგა ახალი წელი. ახალი წლის დილას ის იყო მდიდარმა ძმამ ხმელი ფიჩხი მოაგროვა და ბუხარში ცეცხლი შეანთო, რომ შარშანდელი ახალი წელი გაახსენდა. მიატოვა ბუხარი და ხმელი ფიჩხი, დასწაცა კაზრს ხელი და იმ მინდვრისაკენ ისე მოჰკურცლა, ფეხებით კისერზე გადადიოდა. მიირბინა მწყებსთან და უთხრა: ცეცხლი მომეცი. ცეცხლი რად გინდა? ჰკითხა მწყემსმა. რად მინდა და მჭირდება, მკვახედ მოუჭრა მდიდარმა. აბა მიიხედე, ვისია ის სახლი რომ იწვის, უთხრა მწყემსმა მდიდარს. მიიხედა მდიდარმა და ცეცხლწაკიდებული სახლი რომ დაინახა, ვაიმე ჩემიაო, წაიშინა თავში მუშტები და კასრით ხელიდან გაუვარდა. აბა იმ სახლს კიდევ ცეცხლი უნდა, უთხრა მწყემსმა. ახლა მაგ კასრით ცეცხლი კი არა წყალი უნდა წაიღო, იქნებ ცეცხლი როგორმე ჩააქრო. აი, რა დაემართა შურიან ძმას.